შუადღემში დობისა მეგობრებო, მოგესალმებით. ახლა აი ამ კომენტარს მინდა ვუპასუხოთ, იმიზე ყვარელო გუსგუსებო, მომისმინეთ ძალიან წყნარად და მშვიდად. ესე იგი, რას აკეთებთ ვხდლებო? აი ამ ლაივთან დაკავშირებით, როდესაც YouTube-ზე ავტვირთე, ვიღაცა ირინა ჩიჩიბოშვილი გამომეხმაურა ასე: ნუ ევდრები ქრისტეს, ძალიან შორს ხარ ქრისტესგან. ამას ამბობს ადამიანი, რომელიც ალბათ თავს თვლის ქრისტიანად და მოუწოდებს ადამიანებს, რომ ნუ შეედარონ ქრისტეს. ხო, საინტერესოა, რა კარგი მოწოდებაა, ხო, ქრისტიანი, რომ სხვას ეუბნება, რომ ნუ ევდრები ქრისტესო, ხო? ვის იმსახურია, ისიც საკითხავია. ჩვენ ქრისტიანები ყოველას უნდა ვურჩევდეთ, რომ შეედარონ ქრისტეს და მიბაძონ ქრისტეს და იყონ ქრისტესნიერი და თუ არ შეუძლიათ ან თუ ჰგონიათ, უბრალოდ შეუსწორონ აი აქ და აქ არ გავხარ ქრისტეს და უფრო კარგად დაემსგავსე. მაგრამ აი ასეთ რჩევებს აძლევს ილია მეორის კანტორა ადამიანებს, რომლებიც ქრისტეზე საუბრობენ. უკრძალავს, ესე იგი, ქრისტეზე საუბარს და უკრძალავს მასთან შედარებას. აი აქ ხედავთ, ვინ ედრება ქრისტეს, ნახეთ, ვინ შეედარა ქრისტეს და თავზე ნათელი რომ დაიხატა, ქვემოთ, სუქვემოთ რო არის ახალგაზრდობაში, ეხლა მაშინაც ხო ის არ არის, რა ქვია, მიღძოებული ბიბერი, ხო, რომ აზრი არ შეუძა თავისი აზრი გამოთქვას, არ შეუძლია თქვას ის, რომ რას აკეთებთ ხალხო, ეს როგორ შეიძლება ცხოვრებაშივე უწმინდეს და უნეტარესი მიწოდოთ, ეს ხომ ქრისტეს ტიტულია. Ну, კარგი, ეხლა არ შეუძლია, მაშინაც არ შეეძლო? აგე როგორ ჩანს, თავი ჰგონია დედამიწის მართველი და ალბათ კიდევაც იყო 47 წლის მანძილზე დედამიწის მართველი, მაგრამ მოგიკაკუნეს შენს მიქაელმა და გაბრიელმა ილუში. ეხლა რა ხდება, მეგობრებო? რა, მე მინდა გკითხოთ ერთი რამ. თქვენ რას ფიქრობთ? მღვდლები, რომლებიც საქართველოში მსახურებენ, გვანან თუ არა ქრისტეს? თქვენ რას ფიქრობთ, მე ამ მღვდლებს რას მოვუწოდებ, რომ არ ნუ მიემსგავსებით ქრისტესო? თუ თქვენ გაიგეთ ისე, როგორც მე ვგულისხმობ, რომ ყველას მოუწოდებ, რომ მიემსგავსონ ქრისტეს და დაემსგავსონ ქრისტეს. თქვენ როგორ გაიგეთ? თქვენც ეგრე გაიგეთ, რომ მე თავს, რომელიც ქრისტიანად ვთვლი, სხვას ვუკრძალავდე ქრისტეს მიმსგავსებას? საინტერესოა, ხო? მაინტერესებს თქვენი აზრი და დამიკომენტარეთ. მანამდე მე კიდე ამ ვიდეოს ჩამოვტვირთავ, შემდეგ YouTube-ზე ავტვირთავ, თუმცა ქალბატონი ინინა ჩიჩიბოშვილი ვეღარ ნახავს ამ ვიდეოს, რადგან მე ის დავბლოკე სრულიად YouTube-ზე. რატომ? იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც სხვა ადამიანს უკრძალავს ნუ მიემსგავსები ქრისტესო, ის ადამიანი ჩემგან შორს. ოკეი. გასაგებად თქვი, მე მგონი. ამენ, იესო ქრისტე.